თქვენ ბაგანდაშაულად პროვოკაციაში ღურჯუმელიძე. მე პროვოკატორი თქვენ. ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით მოქმედებაში დაგდეს ბრალი. დიახ. ერთად მოქმედებ, ერთად აწყობენ პროვოკაციას. შეგიძლიათ ბატონო კითხვა ხო გაიგეთ? ეგ არ ერთად აწყობს ნესტორ ამიშვილი და ნაციონალური მოძრაობა პროვოკაციებს რა. ეგ ეტყვი დაგე რა. არავითარ ერთად მე პროვოკატორი. ნატო ოდნავ ჯიწი. ერთად რო პროვოკაცია პირიქით აქეთ მომიყვნენ. არ ბატონო ნატო მოგელია. ბატონო? პროვოკაცია. აგანაჩანა მის განაგებულ ვიდეოში როგორ ეუბნება მელია მეგა უბენი თანამშრომელი. მე თქვენ მოგმართეთ ბატონო. აეუნება. ასვადეთ პასუხისგაცემა ხო? აბა ჩემ ტომაში შეყვანილ ხარ, მე ჩემ ტომი ყავდეთ მოყვანილი, იმ ხარ მე ველაპარაკებოდი კიდე 1 საათის განმავლობაში გარეთ, თითქმის 1 საათი და მოვედი და ერთი 15 წუთის განმავლობაში ველაპარაკებოდი. ბატონო ნესტორ, საუბარია რაზე იცი? ჩვენი კითხვის დასმა პროვოკაცია. შესთავაზე, სარჩელი და სანაცვლო ყველა მათგანს აცემინებს ფიზიკურად გაუსწორდება და გათამაძე. ამასთან დაკავშირებით გვაინტერესებს. გქონდეთ თუ არა შეხვედრა და აგესწორეთ. რა თქმა უნდა, გააკეთა ქალბატონმა ნატო გოგელი. არა, ნატო გოგელი არ გვინდა, ეს კონკრეტული ამბავი მოყოლებული მოდი, შეხვდით თუ არა? აქედან მოყოლებული მოდი ყველაფერი. აქედან მოყოლებული ქალბატონ ნატო გოგელი და შეხვდით თუ გააკეთა და არა? მეუნება მელიას, ხო ესა ქართული ოცნების წევრი, ესა უბერტის თანამშრომელი, ესა ნეტო რაბიშვილი, რომელმაც გაატყა ხელი და განანაწილობა მიიღო ბეტონ კატამაძის თემაში, რომელიც იყო აბსოლუტური სიწრუე, თვითონ ბეტონ კატამაძე თუა სადმე მევიდეს და დაადასტურებს ამას. მე არანაირად არ მე რომ შევედი ოთახში, ბეტონ კატამაძე პირიქით ეჭვედებოდა თავდიშვის რაღაცა გავატყნარე რაღაცები კიდო იქნებ თვითონ რაღაცები გააკეთა, მაგრამ უბრალოდ არ მინდა ვთქვა რა გააკეთა. ჟავანაძე შეხვდით და ჟავანაძე შეხვდით თუ არა მოლაპარაკების ერიკული მოგიყვები ეს გითხარით ბატონო ნესტორ, აი ეს კონკრეტული კითხვა გვაქვს. შეხვდით თუ არა მოლაპარაკებაზე ჟავანაძე შევხვდი მე სრულიად შევხვდები და მევიდე და დაადასტურებ მაგალო სრულიად შევხვდები ესწრებოდით მაგას რატომ რისთვის მოხდა ეს ამბავი მე არ ვიცოდი ეს წუთისთვის რა მოხდა რისთვის მოხდა მე გევიკი ახლა ცემას თავაზობთ თქვენ ამ ვიდეოში. ცემა რომ დეპუტატების რომლებაც ხელი აღმართეს ბესოზე და გალახეს დავდეთ თქვენ დეპუტატებთან ერთად მეთქი მოვართ მეთქი დავდეთ დევილაპარაკოთ აზურ ადამიანურად დევილაპარაკოთ თქვენ ოფისში მოვართ მეთქი ეკიდე დევილაპარაკოთ რომ რა მოხდა რისთვის მოხდა რა მოხდა საერთოდ და თავაზობდით ფიზიკურ ანგარიშს სწორებას ბესოთა. ფიზიკურ ანგარიშს შენ მეთქი თუ ვინმემ და თუ ვინმემ გასაგები დაგარდა. აი უბრალოდ სიტყვიერად კონტრაბანდური არის არ ამე ძალადობრივი თვითონ იყო ძალაზე გამოსული ხო აკა მოიყარა ბეტონ კატავზე იდებდა ტელეფონს ეს გუბერნატორის დავალება იყო თქვენი. როგორ გეკადრება რა გუბერნატორი დავალ სუჩაინად შევხვდი ძალიან შემთხვევით შევხვდი მე არის არის. ტერიტორიაზე საგურისის ტერიტორიაზე ჟავანაძეს უბრალოდ არ ველოდებოდი და არ შეხვედრა ყოდა არ თვითონაც არ სპონტანურად მოხდა სპონტანურად უბრალოდ და ადამიანური ლაპარაკში თქვენთან ვიცნობ.